ბატონებო, მოგესალმებით, დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ მობრძანებისათვის, ყურადღებისათვის. სანამ ჩვენ უშუალოდ გადავალთ პრეზენტაციაზე, მე მინდოდა ერთი 2-20 სიტყვით აღმენიშნა ის მნიშვნელოვანი პროექტები, რომელიც განხორციელდა და ასევე განხორციელების პროცესშია ჩვენს რეგიონში. მნიშვნელოვანი იმდენად, რამდენადაც ეს პროექტები მისცემს საშუალებას ჩვენს რეგიონს მომავალში იყოს ჩართული და საერთაშორისო ურთიერთობებში გამოიყენოს მაქსიმალურად შესაძლებლობები და დამოუკიდებლად შეძლოთ ყველა იმ პრობლემებზე რეაგირება, რომელიც რეგიონს გააჩნია. პირველი, ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი პროექტი ჩვენი რეგიონისთვის მესახება საგანმანათლებლო კუთხით. ჩვენს რეგიონში განხორციელდა, მიმდინარეობს პროცესი რამოდენიმე პროფილური სასწავლებლის მშენებლობის, თუმცა ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი გვესახება ფოთში საზღვაო აკადემიის პროფილური სასწავლებლის არსებობა. იმდენად, რამდენადაც ეს პროექტი არ იქნება ლოკალური პროექტი ჩვენი რეგიონისთვის. ეს იქნება საერთაშორისო პროექტი, რაც საშუალებას მისცემს ჩვენ ახალგაზრდებს იყვნენ ჩართულნი იმ პროცესებში, რაც მიმდინარეობს ჩვენს რეგიონში და არა მხოლოდ რეგიონში, არამედ შავი ზღვის ბასეინის ქვეყნებში და ხმელთაშუა ზღვის აუზის ქვეყნებში. ასევე ეს მოგცემს საშუალებას იყოს დასაქმებული 1000 მოსწავლე ახალგაზრდა და შემდგომ ჩვენ მივიღოთ კვალიფიციური კადრები ისეთი მნიშვნელოვანი პროექტების, როგორიც არის ფოთისა და ანაკლიის პორტების განვითარება. ასევე მნიშვნელოვანი არის, მე უფრო დეტალურად შევჩერდები ამ პროექტზე, ასევე მნიშვნელოვანი არის ჩვენი რეგიონის გაწევრიანება საზღვაო პერიფერიული რეგიონების კონფერენციაში. ეს არის პლატფორმა იმისათვის, რომ ჩვენს რეგიონს კონდეს საშუალება წამყვანი ევროპული ქვეყნების რეგიონებთან აწარმოოს როგორც კულტურულ საგანმანათლებლო ურთიერთობები, ასევე მას აქვს საშუალება ინვესტიციების მოსაზიდად, ასევე ტურიზმის განვითარებისთვის. ეს არის ის პლატფორმა, რაც მისცემს საშუალებას სამეგრელო ზემოსვანეთის რეგიონს უახლოეს მომავალში განავითაროს ეს კავშირები და განახორციელოს ჩვენს ევროპულ პარტნიორებთან ერთად მნიშვნელოვანი როგორც პროექტები, ასევე ინვესტიციები ჩვენს რეგიონში. სამწუხაროდ კორონავირუსის გავრცელებამ ჩვენ არ მოგცა იმის საშუალება, რომ ნაისის თვეში მოგვეწვია ჩვენი პარტნიორები ამ ორგანიზაციიდან და სამდღიანი მნიშვნელოვანი დაგეგმილი, რომელიც ჰქონდა კონფერენცია, ჩაგვეტარებია. სამწუხაროდ ეს შეუძლებელი შეიქნა წელს, თუმცა მომავალი წლისთვის იმეც ვიტოვებთ, რომ ეს კონფერენცია ჩატარდება და ჩვენს მოსახლეობას და თითოეულ თქვენთაგანს ექნება უფრო მეტი საშუალება იმისა, რომ მიიღოს ინფორმაცია თუ რას ნიშნავს სამეგრელო ზემოსვანეთის გაწევრიანება ამ ორგანიზაციაში. ასევე მესამე მნიშვნელოვანი ჩვენი რეგიონისათვის განხორციელებული უკვე პროექტი, ეს არის უკავშირდება სოფლის მეურნეობას, კერძოდ უკავშირდება ისეთი სტრატეგიული ნედლეულის, როგორიც არის თხილის, სწორედ მის გადარჩენას და ჩვენ 2 წლის განმავლობაში ჩვენს ფერმერებთან ერთად შევძელით ის, რომ წელს სამეგრელოს რეგიონი წელში გამართული ხდება ახალ სეზონს და ჩვენს მოსახლეობას ის ეკონომიკური ზარალი, რაც ბოლო წლების განმავლობაში მიადგა, პრაქტიკულად წლევანდელი მოსავლის პირობებში სრულად იქნება რეალიზებული. ასევე მინდა გადავიდე თითეულ ამ პროექტზე უფრო დეტალური ინფორმაცია მოგაწოდოთ. დავიწყოთ საგანმანათლებლო კუთხით, პირველი მნიშვნელოვანი პროექტი, რომელიც ჩვენი რეგიონისთვის ასე რიგაც ასიცოცხლოა. პირველ რიგში, რა თქმა უნდა, წვავე პრობლემად რჩება სამუშაო ადგილების არასაკმარისი რაოდენობა. სწორედ ამისათვის მნიშვნელოვანი არის პროფესიული სასწავლებლების განვითარება. დავიწყოთ ზუგდიდით. საპროექტო ჯგუფი ჩამოსულია, უკვე შესწავლილია შონიას ყოფილი ტექნიკუმი,
ჩვენ ცოტა შეგვიფერხთა ეს პროექტი, სწორედ ვირუსიდან გამომდინარე, თუმცა მას შეუქცევადი ხასიათი ექნება, აუცილებლად გვჭირდება ჩვენ სასწავლებელი პროფესიული ზუგდიდში. ეს არ იქნება მხოლოდ ერთი სასწავლებელი, ეს იქნება მეორე სასწავლებელი, რომელიც მესხიას უნივერსიტეტის ბაზაზე აშენდება. სახელმწიფო აფინანსებს სრულად ამ პროექტს. აგვისტოს თვეში გამოცხადდება უკვე ტენდერი მშენებლობაზე. ასე რომ ზუგდიდში ჩვენ გვექნება ორი პროფესიული სასწავლებელი. მე აღარ შეუდგები დეტალიზებას მისი მნიშვნელობის და იმ პროფესიების, რაც აქ იქნება წარმოდგენილი. ამაზე მოგვიანებით მოგაცვლით უფრო დაწვრილებით ინფორმაციას. ასევე სენაკში ეს იყო ჩართვა სამეგრელოდან სახელმწიფო რწმუნებულმა მის საქმიანობის ორწლიანი ანგარიში და სამოქმედო გეგმები გააცნო.